გახსოვდეს დარწმის დროს ხელი კი არ უნდა დაჭიმო მაშინ მთელი შენი ენერგიის კონცენტრაცია უნდა მოახდინო ია თუ არ დავჭიმე როგორ დავარტყო ვაიმე რა საინტერესოა ჩემო კარგო კუნფუ ქუჩის შხუბი კი არ არის ეს ფილოსოფია ცხოვრების სკოლა თავარია სულით იყო ძლიერი რა ჭკვიანი ხარ თამაზე აგურს გატეხა რამე რო იყო სოფეს მეორები ვინ სოფე არის რა ერთი იმ დღეს გავიხურა მოდი რომ ელაპარაკო ყველაფერს როგორ გააგუიმებ ხოლმე ვიჭო შენ იცი რომ ეჩხოს მიგზალავენ ია ია ცხობი რა თუმა უთხა რომ კარატისტი ხარ და მორჩა კარატისტი კი არა კუნფუისტი კარატე არაფერი აშაულინის სკოლასთან შედარებით რომლის სისტემითაც მე შენი გავაჩიშე მასლა უცოდინარი ტოპესთან ჩხუს არ გერჩივე შალაშინის სკოლაში გევარჯიშა შაოლინის მართალი ხარ თამაზიკო როგორ უნდა დავწყო ეს თუ ეს თავარია ხელი დაჭიმული არ ხომ უნდა გაასწრო აი სადა აი ჩვენ სამიჩკას მაჭბევ ხარწაგი კითხავს წოპეჯან რასაც აგასცემ შენია რაც არა დაკარგული შენ ბიჭო რალიო ჩიკის გოლი ქონია უხ შენი შენი ცის ვინ არის კუნფუისტი შავი კამარი აქვს გაუშვი გაუშვი მართლა ვაიმე აბა დამდგისე თამაზი რომ არ ყოფილიყო გაგაწელებდნენ ლავაშივით შენ რა გესმის კუნფუს მიდი თამაზუ ჩვენ ევაკას უმაღლესი კატა კაცო ცოტა ჩაიწიეთ რა კატა შოი დახედო უხთ მიდი მიდი ჩვენი ამუი ჩაულინის კატა თამაზ არ გინდა ესენი ისინი არ არიან ვინც ეი ნიჩი უდა დააფასო ია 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 ვა მაგარი ხარ უსინდისოვი ეხლა მე შენ გიჩვენებ რა შეიძლება მოუვიდეს არა პროფესიონალს, როცა ის ხელს უშლის პროფესიონალს კონცენტრაციაში. შენ ნუ შეგეშინდება. მე მხოლოდ ილეთებს გიჩვენებ. ია! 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 შენ ხარ კონფუისტი. შენ კიდე ამის გიჩვენებ წობის სკოლის უმაღლესს. შეუმიცო, შეთანხედო, შემართლა ვირო, როგორ გაბედე? შენ რა გინდა, გოგო? მე რა მინდა? მე შენი სიკვდილი მინდა. ეხლა მიყურე, ეს ხომ სკოლის ჩემპიონია, შეუსაძინარია. შეიძლება ეს გოგო, გიჟი არა, გაგარებია. ვირო, შეძეგა შენჯერ კაზა თუ ესო ინფოსილეთებს ხუბის აზრზე არა თავარია დარწმის დროს ხელი არ დაჭიმო მაშინ მთელი შენი ენერგიის კონცენტრაცია უნდა მოახდინო გასაგებია გასაგებია Thank you.
Thank you.